ქარაძანაშვილის რობოტული ცენტრი დღეისათვის პროსტატის დაავადებათა მკურნალობის ლიდერია და არა მხოლოდ საქართველოს, კავკასიის, შავი ზღვის რეგიონის მასშტაბით, არამედ მსოფლიოს დონეზე. მიზეზი ამისა არის ის რობოტული ტექნოლოგიები, ის ულტრათანამედროვე სამკურნალო და დიაგნოსტიკური საშუალებები, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ის უნიკალური შესაძლებლობები, რაც ჩვენ გაგვაჩნია, და რა თქმა უნდა, ექიმთა კვალიფიკაცია. ჩვენს კლინიკაში არის პროსტატის სიმსივნურ დაავადებათა მკურნალობის ორი რობოტული ტექნოლოგია, რომელიც ერთად აღებული, ეს არის რობოტული ქირურგია და ეს არის რობოტული ფოკალური თერაპია. ეს ორი რობოტული ტექნოლოგია ერთად ძალიან მცირე ოდენობით კლინიკებში არსებობს მსოფლიოში. მე არ ვლაპარაკობ საქართველოზე, არ ვლაპარაკობ დაუშვათ კავკასიის რეგიონზე, მსოფლიოში ძალიან ცოტა არის ისეთი კლინიკები, სადაც ეს ყველა ერთად არის. ასევე ულტრათანამედროვე პროსტატის დიაგნოსტიკა, რომელიც საშუალებას გვაძლევს პროსტატის სიმსივნური დაავადების თითქმის 120 მდიანი დიაგნოსტიკა მოვახდინოთ. ეს არის ტრანსპერინეული ფიუჟენ ბიოპსია მიკროულტრაბგერა 29 მეგაჰერცზე დაყრდნობით. ეს ყველაფერი არსებობს ქარაძანაშვილის რობოტულ ცენტრში, არა მხოლოდ თბილისში, არამედ ფილიალებშიც, როგორიც არის მაგალითად ბათუმის ფილიალი, ქუთაისის ფილიალი, ზუგდიდის და ვაკე საბურთალოს ფილიალები. რამოდენიმე წელია ეს ტექნოლოგიები დანერგილია, ათასობით პაციენტებს მოემსახურა უკვე კლინიკამ ამ მიმართულებებით. დღეს ვეცდებით, რომ ერთი დღის განმავლობაში გაჩვენოთ აი ეს ყველა რობოტული ტექნოლოგიები როგორ ვიყენებთ მას ერთ დღეში. ამ წუთში პაციენტი მზად არის რობოტული ქირურგიისთვის, პროსტატაზე უნდა განხორციელდეს რობოტული ოპერაცია. რობოტულ ოპერაციებს პროსტატაზე ვახორციელებთ როგორც პროსტატის ავთვისებიანი დაავადებებისას, ასევე პროსტატის კეთილთვისებიანი დაავადებებისას. პროსტატის ავთვისებიანი დაავადებებისას ხდება პროსტატის სრული ლიკვიდაცია, პროსტატის კეთილთვისებიანი დაავადებებისას ხდება სიმსივნის ლიკვიდაცია, ანუ კეთილთვისებიანი სიმსივნის ლიკვიდაცია, ადენომის ასე ვთქვათ ლიკვიდაცია, ხოლო პროსტატას რჩება საღი. ის ტექნიკები, რომელიც ჩვენ დავნერგეთ და გამოვიყენეთ და შევიმუშავეთ იმ ასეულობით ოპერაციის ნიადაგზე, რომელიც უკვე ჩატარებულია, გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ოპერაციები განხორციელდეს მინიმალური გართულებების რისკის ფონზე. თითქმის ნულოვანი არის შარდის შეუკავებლობის გართულება, რაც ამ ოპერაციებს ჩვეულებრივ ახასიათებს ხოლმე. თითქმის 100%-ით პაციენტებს არ გააჩნიათ ოპერაციის შემდგომ პერიოდში, განსაკუთრებით უკანასკნელი ტექნოლოგიების ფონზე, რომელიც ჩვენ დავნერგეთ, თითქმის 100%-ია შარდის შეკავების უნარი ოპერაციის შემდგომ. ასევე შესაძლებელია სრულად შენარჩუნება მამაკაცის სქესობრივი ფუნქციის, მაშინ რამე პროსტატის ოპერაციები, რომელიც რობოტულად ხორციელდება, გინდა ეს იყოს ავთვისებიანი, გინდა ეს იყოს კეთილთვისებიანი, დღეისათვის ეს გახდა რუტინა, ძალიან სტანდარტიზებულია, სულ რამოდენიმე დღე სჭირდება ჰოსპიტალიზაცია, ძალიან სწრაფი არის ამ დგენის პერიოდი. რობოტული ქირურგია პროსტატის ავთვისებიანი და კეთილთვისებიანი დაავადებებისას ჩვენს კლინიკაში უკვე არის ასეულობით განხორციელებული და მას ძალიან კარგი შედეგები აქვს. დღეს ასევე ჩვენ ამ საოპერაციოში ჩავატარებთ რობოტულ ფოკალურ თერაპიას, რომელიც შინაარსობრივად სრულიად სხვა ტიპის ჩარევაა და მოგვიანებით ამასაც გაჩვენებთ. როგორც დილას მოგახსენეთ, პირველი მეთოდი იყო რობოტული ქირურგია, ხედავთ რობოტს თავად. რობოტული ქირურგიის აპარატს გააჩნია მკლავები, რომელიც იმართება ქირურგის მიერ. ეს მკლავები შედის ადამიანის ორგანიზმში და იკეთება ოპერაცია. ეს არის რობოტული ქირურგია. და არის კიდევ რობოტული ფოკალური თერაპია. აი ეს არის რობოტული ფოკალური თერაპია. რობოტული ფოკალური თერაპია ეს არ არის ქირურგიული მკურნალობა, ასე ვთქვათ, არ არის ინვაზიური ქირურგიული მკურნალობა ტრადიციული გაგებით. ჩვენ არც არ ვაკეთებთ არანაირ განაკვეთს. ორგანიზმში შეღწევა ხდება გადამწოდით, სპეციალური გადამწოდით. გადამწოდი თავსდება სწორ ნაწლავში, ისე რომ პროსტატასთან უშუალო სიახლოვეში იყოს, ხდება პროსტატის ვიზუალიზაცია, დანახვა და იმ სპეციფიკურ უბნების განადგურებას ვახდენ პროსტატაში,. რომელშიც არის სიმსივნე. მაშინ რა არის განსხვავება ამ ორ რობოტს შორის? პირველი აპარატი ტომა იძლევა საშუალებას, რომ პროსტატის სრული ლიკვიდაცია მოვახდინოთ ქირურგიულად, ისე რომ პაციენტმა არ იყოს არანაირი დისკომფორტი, არ ქონდეს შარდის შეურყეველობა, არ შევინარჩუნოთ ნერვები, შევუნარჩუნოთ ერექცია, შევუნარჩუნოთ პოტენცია და მოვსპოთ სიმსივნე. ხოლო რობოტი ფოკალ 1 არის სპეციალურად შექმნილი იმისთვის, რომ პროსტატის სიმსივნეებს ვუმკურნალოთ ოპერაციის გარეშე. საშუალებას იძლევა შევინარჩუნოთ პროსტატა, გავანადგუროთ სიმსივნე ყველანაირი ქირურგიის გარეშე. აღმოსავლეთ ევროპაში, თურქეთში, კავკასიაში, შუა აზიაში, ცენტრალურ აზიაში არსად არ მოიპოვება მსგავსი კლინიკა, სადაც ორი რობოტი იყოს ერთად პროსტატის დაავადებათა სამკურნალოდ. აი ეს ტექნოლოგიები არ დაგვიწია გუშინ. ეს რობოტული ქირურგიაც, რობოტული ფოკალური თერაპიაც უკვე რამოდენიმე წელია ასეულობით პაციენტი არის გამოჯანმრთელებული ამ მეთოდებით და მე იმედი მაქვს კიდევ რომ მრავალი პაციენტი, მრავალი მამაკაცი, როგორც საქართველოში, ასევე მთელს კავკასიის რეგიონში, მთელს შავი ზღვის რეგიონში გამოიყენებს აი ამ უნიკალურ ტექნოლოგიურ შესაძლებლობებს და ჩვენს და ჩვენი გუნდის პროფესიონალებს იმისთვის, რომ დაამარცხოს პროსტატის სიმსივნური დაავადებები, როგორც აუთვისებიანი, ასევე კეთილთვისებიანი..